ხვალე უნდა წავიდეთ. აი ეგ ნახე გორაზე, სულ ზემოთ. ტიბიდაბოს გორა. ეხლა ვართ მონჯოიგზე. ეს აგერ ფანტანი როა. აი ვითუ ამბობენ რომ თვეში ერჯელო, როცა გოუხარდება მაშინ მღერის და ცეკვავსო რა ფერებშიო. ამღერებენ. დანაშენი აი ის როა წამეს გოგო 13 წლის ეუალიუა თუ ეულია თუ რაცა ერქვა. სამისი მუზეუმი. ასე მღერის ყველა ქუჩაში. ეგენი მერე დავგუგლავ რა, ვინ რა. არ ვიცი კარგად. მოკლედ აქედან ჩანანახევარი ესპანეთი. აი ჩვენი უბანი იქითა. აი ტიბიდაბო ხო აი ეგერ, ვთქვათ. აი იქ ახლოს, არ ვიცი აქეთა, არ ვიცი აქეთა. ჩვენი მუზეუმი იყო, ჩვენი სასტუმრო, არაჩვეულებრივი ლამაზი საყვარელი სასტუმრო გვაქვს. ხომ დედი?